ეხლა ჩვენ გადმოვედით პირდაპირ პამუკი დავინახებ, ესი გაბაშვილზე საუბრობთ და აგერ ბატონი გიგა, გიგა მოგესალმები და 2-3 სიტყვით რატომ პამუკი. ასე იგი, ეს არის ორჰან პამუკის საუკეთესო რომანი და ეს არის რომანი, რომელისთვისაც მან სინამდვილეში მიიღო ნობელის პრემია და ეს არის რომანი, რომელიც ყოველთვის ხაზს უსვამს იმას, რომ ის ლიტერატურაა და არა რეალობის ნაწილი. ჩვენ არ ვართ მიჩვეული ასეთი ლიტერატურის კითხვას, ჩვენ გონია, რომ რომანში უნდა შევდიოდეთ თითქოს ეს რაღაც ცხოვრების ნაგლეჯი იყოს, არა, აქ თავიდანვე თხრობა იწყება გვამის მიერ, გაგრძელდება ძაღლის მიერ და ოქროს მონეტის მიერ. ხო, ანუ გასაგებია, რომ ეს არის თხრობის სრულად ფანტასტიკური ხერხები. აქ ავტორი თავის თავთან შეიყვანს რომანში, შეიყვანს თავის ძმას, შევკეტი, რომელსაც ჰქვია რეალურ ცხოვრებაშიც და რომანშიც. შესაბამისად, უწოდებენ ხოლმე ამ რომანს ამის გამო პოსტმოდერნულ ნაწარმოებს და სრულად სამართლიანად. ეს არის პოსტმოდერნული ლიტერატურის ერთ-ერთი შედევრი. ამბავი, რომელსაც ეს რომანი გვიყვება, არის სრულად რეალური. ჩვენ ზუსტად ვიცით, როდის ხდება ის, 1591 წელს. და ეს არის ისტორიული ჟანრის ნაწარმოები შეგვიძლია ვაციური კონტექსტი. მისი კულტურული კონტექსტი ვიცი და პლუს ამას ჩვენთვის როგორც ქართველებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ ზუსტ ამ პერიოდში ერთი ჩვენი მეფე იგზისდა ყველაზე მნიშვნელოვან სამედიცინო ტრაქტატს წერს, რომელსაც ჰქვია ედგარ დაუდი და მეორე მეფე გამომწყდეულია ედიკულეს ციხეში, ხო? ზუსტად იმ ქუჩებში, რომლებსაც არის ლაპარაკი ამ რომანში და ქართველებს კიდე პლუს ამას სხვა მიდგომას გვაქვს ამ რომანთან, იმიტომ რომ ჩვენ ნახსენები ვართ აქ თბილისია ნახსენები რამდენჯერმე, ყოველში ძალიან თბილად და შესაბამისად ორმაგია ჩვენი ინტერესი მის მიმართ, ხო? ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც შეგვიძლია ეს და მოკლედ თქვა და როგორ გაკვეთილად გამოვიტანოთ ამ წიგნიდან არის შემდეგი რაღაც, რომ რა არის ევროპა? ეს რომანი არის ცდილობა ამაზე პასუხი გასცეს. ევროპა არის ინდივიდუალობისადმი განსაკუთრებული ყურადღება. ეს არის ინდივიდის დაყენება უმაღლეს ღირებულებად და მხოლოდ ესაც კი რომ გავიგოთ ამ წიგნიდან, ჩემი აზრით სრულიად საკმარისი იქნებოდა, თუმცა რასაკურველია ამაზე ბევრად უფრო მეტი საუბრი და თქმა შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა გიგა, დიდი მადლობა ბაკურ სულაკაურის გამომცემლობას და შენ, რომელიც კითხველს ურჩევს, რომ წაიკითხოს და ხმა მისცეს ორხან ფამოფის მე წითელი მხრიდან. ქართული მკითხველს ნამდვილად დიდი სიამოვნება ელისინ, თუმცა საჯერ კიდე აწაუკითხებს. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, მადლობა შენ. წარმატებას ვუსურებ ამ წიგნს და მის მკითხველს.